ჩვენ საქართველოსი ყავს უკვე 10 თაზეც იციან სხვადასხვა ქვეყნებში იციან რომ ყავს წმინდა მოღვაწე ბერი ნიკოლოზი წმინდა მოგაბრიელის მოწაფე და ის ამბობს რომ საქართველოს ჰიმნი უნდა იყოს აი ესო და ზუსტად ეს უნდა გაჩერდეს საცმე შევეცდები აბაშენ ის მშობლის ილხედა ჩვენ საქართველოს Hac da maradis Kristes gzit evlos Mraval jamier, mraval jamier Mraval jamier, mraval jamier Ktiv kurutxe uli kartveli eri Txe gredzeli gos mravali celi Mraval jamier, mraval jamier Mraval jamier, mraval jamier Aria.